Սրաբժանյանի գարդացալեպիդան 6-ի ծելի գավիդա, թումցա պրեմիր մինիստրի սակմե ջերկի դեվ արդախորուլա, ոպիցյալ ուրիվերսի իտվարդեպս ռևոլությիս էրդերտի գմիրի մեգոբար, Հաղոլ ուսուպովտան Զուրաբժանյանի գարդացալեպիդան 6-ի ծելի գավիդա, թումցա սակմե, ռომლის გამომწვევ მიზეზეც, შინაგან საქმეთა მინისტრმა 2005 წლის სამთავრობოს პრემიერ-მინისტრის გარდაცვალებიდან რამდენიმე საათში დაბეჯითებით ისაუბრა, ოფიციალურად ჯერ ისე ვარ დახურულა. მაშინ ვანო მერაბიშვილმა საზოგადოებას ამცნო, რომ პრემიერ-მინისტრი ბუნებრივი აირით გაიკუდა. განსხვავებულ ინფორმაციას ფლობს ზურაბჟანიას ოჯახი. მისი ძმა გოგლა ჟვანია დღეს იმაზე საუბრობს, რომ ხელისუფლება საქმეს განგებარი ციებს. Ხელისუფლება, სადაც მე ჩემი პირადი გამოცდილება მეუბნება ამ საქმის გამოძიებასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლება ცდილობს ხელნაწერად ამ საქმის მიჩქმავლას და ზოგიერთ დეტალის, ასე ვთქვათ, გაყალბებას. რატომ არ სურს ხელისუფლებას ვარდების რევოლუციის ერთ-ერთი გმირის გარდაცვალების საქმის გამოძიება, ამას ზურაბჟვანიას ძმა არ აკონკრეტებს, თუმცა ამბობს, რომ ხელისუფლებამ საქმის დეტალების გაყალბება პრემიერ-მინისტრის გარდაცვალებიდან რამდენიმე საათშივე სცადა. სალსახაჩელება ითქვას, რომ იქ იმ ბინაში არაფერი არ მოხდა და იქ უკვე ცხედრები მიიტანეს. Զուրաբჟვანიას გარდაცვალებიდან ზუსტად 1 წელიწადში გაურკვეველ ვითარებაში მოკლული იპოვეს ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ხელმძღვანელი ლევან სამხარაულიც. გოგლაჟვანია ამბობს, რომ სამხარაული პრემიერ-მინისტრის გარდაცვალების შესახებ საკმაო ინფორმაციას ფლობდა და არ არის გამორიცხული, მის მკვლელობას ჟვანიას საქმესთან კავშირი ჰქონდეს. საკმაოდ ბევრი ინფორმაციას ფლობდა, ძალიან აქტიურად იყო ჩართული გამოძიების პროცესში და უცნაურად მოხდა. მისი დაღუპვა ყველას გვახსოვს ეს შემთხვევა, როდესაც ჯედის მოკლეს, მერე მკვლელმა მოიკლა რატომ ღაცოდი იარაღიდან თავი, რაც უცნაურია ძალიან. ეს ბუნებრივია ძალიან სერიოზულ ეჭვებს აღწევს. მე ვფიქრობ, რომ ალბათ ეს ერთმანეთთან დაკავშირებულია რაღაცნაირად. გოგლაჟვანიას ინფორმაციით ლევან სამხარაულის გარდა პრემიერ-მინისტრის გარდაცვალების შესახებ საკმაო ინფორმაციას ფლობენ მისი მეგობრები და ეგრეთ წოდებული ჟვანიას გუნდის წევრები, რომლებიც ხელისუფლებაში მაღალ თანამდებობებს დღემდე სწორედ ამის გამო ინარჩუნებენ. უკვე 4 წელია ზურაბჟვანიას საფლავზე ქვეყნის მთავარსარდალი აღარ მისულა. ოჯახთან კონტაქტი გაწყვიტეს პრემიერ-მინისტრის მეგობრებმაც და მისმა გუნდის წევრებმაც. საკმაოდ ხელს უშლიდნენ ზურას მმართველობაში სააკაშვილის გუნდის წევრები და ახლდასმებ ხრიკებს მიმართავდნენ, რომ მისი მოღვაწეობა წარუმატებელი ყოფილიყო. მათ შორის ოჯახის წევრებიდანაც მოდიოდა ეს პრეზიდენტის ოჯახის წევრებისგან. კონკრეტულად ისე? მისი ბიძის კანდიდატი. Ну, მაგალითად, იყო ერთხელ მეუგზავნეს ადამიანი, რომელმაც სცადა მისი მოსყიდვა. უცნაური ქმედება, პრეზიდენტის ბიძა უგზავნეს ქვეყნის პრემიერ-მინისტრს ადამიანს, რომელიც ცდილობს შემდეგ მის მოსყიდვას. ამას სერიოზული სკანდალი მოყვა მე კულუარებში, რა თქმა უნდა. ეს იყო ეგეთ, იყო სხვა შემთხვევები. გოგლაჟვანია ამ ეტაპზე არ აკონკრეტებს, რა თემაზე სცადა პრეზიდენტის ბიძამ თემურ ალასანიამ ზურაბჟვანიას მოსყიდვა, თუმცა ამბობს, რომ მისი სიცოცხლის შემთხვევაში ქვეყანაში პროცესები სხვაგვარად განვითარდებოდა. ზურას სიკვდილმა განაპირობა ძალიან სერიოზული უარყოფითი მოვლენების დაწყება საქართველოში, რომლის შედეგებსაც დღეს ვიმკითხავ, ყველანი ვართ ამის მოწმე და ძველად არსებული კლანები ჩაანაცვლეს ახალმა კლანებმა, მოხდა უდალოდ ქონების გადანაწილება. არაფერს ვამბობ დაკარგულ ტერიტორიებზე. ოფიციალური ინფორმაციით ზურაბჟვანია საბურთალოს ქუჩის 50 ნომერში კონსპირაციულ ბინაში მეგობარ რაულ უსუპოვთან ერთად გაზით გაიკუდა. ვერსიას უნდობლობა გამოუცხადა პრემიერ-მინისტრის ოჯახმა და ალტერნატიული გამოძიება დაიწყო. ამბობენ, რომ ამ ეტაპზე უკვე საკმაო მასალებს ფლობენ, თუმცა სიმართლის დადგენის იმედი მხოლოდ არსებული რეჟიმის შეცვლის შემდეგ აქვთ.